გამარჯობა, მეგობრებო. მორიგი ვიდეო ნატ ტექნოლოგიაზე. ოღონდ დღეს უკვე მიმართულებით ავამუშავებთ ნატს. ანუ გულისხმობ, რომ გარედან, ესე ვთქვათ, გლობალიდან შეუძრობით ჩვენს შიდა ქსელში, კონკრეტულად აი ამ კომპიუტერიდან, რომელიც არის ჩემი ფიზიკური კომპიუტერი, რომელზეც ეს ვირტუალ გააყენია, ამ კომპიუტერიდან ვეცდებით, მოხდეთ აი ამ შიდა ვირტუალურ Windows XP-ში. კონფიგურაცია იგივე არის, მაინც შევხედოთ. მაქვს სამი ინტერფეისი, ეს არის შიდა ქსელი ფანული ნული, მაქვს DHCP სერვერად ეს როუტერი და მაქვს ესე ვთქვათ გარე ქსელი, რომელიც ჩემი ვირტუალური IP არის და ჩავთვალოთ, რომ ეს არის გლობალი, ჩავთვალოთ, რომ ეს მხარე არის ინტერნეტის მხარე, რომლიდანაც ჩვენ დავაგენერირებთ ტრაფიკს და გადავნატავთ შიდა მიმართულებით. რომ დავრწმუნდეთ, რომ ნატი მუშაობს, ამ კომპიუტერიდან ჯერ გავპინგოთ, ჯერ შევხედოთ საერთოდ IP რა გვაქვს. გვაქვს 41, რომელიც დავრწმუნდეთ, რომ ავიღეთ DHCP-t, როგორც ხედავთ, DHCP ჩართულია და გავპინგოთ Google-ის გარე DNS-ები, რომელსაც როგორც ხედავთ, პინგავთ. დავიწყოთ ჩვენ, ესე იგი, ჩვენი დავალება ამ ლაპში იქნება, რომ ამ კომპიუტერიდან მოხვდეთ RDP-თი აი ამ კომპიუტერზე. ანუ გვჭირდება TCP 33.99 პორტი, რომელსაც იყენებს RDP. კონფიგურაცია საკმაოდ მარტივი არის. Ვწერთ commands static source static და მე ვუთითებ transport layer-ის პროტოკოლს, რომელიც არის TCP, რადგან TCP-ს იყენებს RDP. მე ვწერთ IP მისამართს, რომელშიც უნდა გადაინატოს ტრაფიკი 41 და ვწერთ ports, რა თქმა უნდა. ან ვუთითებთ interface, ან ვწერთ, ანუ interface-ზე რამოდენიმე IP თუ ვიდევს, ან ჯობია IP მისამართი დავწეროთ. ეს იქნება ჩვენი one interface-ის მისამართი და აქაც, რა თქმა უნდა, ვწერთ ბოლოს პორტის ნომერს. და extendable ეს სჭირდება. ჩვენ ახლა უკვე შეგვიძლია ტელნეტით შევამოწმოთ უკვე ჩვენი ფიზიკური კომპიუტერიდან ეს ვირტუალური როუტერის ეს პორტი უსმენს თუ არა ჩვენთვის საჭირო პორტს, ამ შემთხვევაში 33.99-ს. ამისთვის ტელნეტ ასოთმოცდათხუთმეტი და პორტის ნომერი. ტელნეტ როგორც ხედავთ, დავტელნეტდით. უგან გამოსვლას უნდა კონტროლი და კვადრატული ფრჩხილი და მერე ქვით. როგორც ხედავთ, პორტი ღია, მაგრამ მაინც რომ დავრწმუნდეთ, RDP-თი დავლოგინდეთ. როგორც ხედავთ, გვიშვებს, ანუ user parole-ამდე თუ გავედით, ესე იგი, ყველაფერი გარკვდა. ჩვენი ნატი მუშაობს. ამისთვის შეგვიძლია ჩვენ დავაგვერდოთ show IP NAT translations. და აქ როგორც ხედავთ, გამოჩნდა, რომ 33.99 ports მივაკითხეთ აი ამ კონკრეტული IP-დან. ეს არის ჩემი ვირტუალური IP და როგორც ხედავთ, აქ რენდომულად აღებული პორტები უკვე არის outside local და outside global-ში. და როდესაც ტრაფიკი პირიქით მოძრაობს, ამ შემთხვევაში გავპინგოთ. ანუ უბრალოდ ბრაუზერით დავაგენერიროთ ტრაფიკი. უბრალოდ refresh გავუკეთებ. როგორც
როგორც ხედავთ, ტრაფიკი დაგენერირდა. ამ შემთხვევაში, ანუ ეს არის DNS მიმართავს 53 პორტის ნომრით და როგორც ხედავთ, random პორტები არის ამ შემთხვევაში შიდა მხარეს, inside global-ში და inside local-ში. გავაკეთოთ კიდე ესეთი რაღაც. აი ეს ჩვენი DHCP სერვერი გავხადოთ, თქვათ რაღაც DMZ ზონა გავხადოთ, ესე ავიღოთ და ვითომ წარმოვიდგინოთ, რომ აქ გვაქვს web სერვერი და გადავნატოთ კიდე ერთი რული გავაკეთოთ, რომელიც გარედან გენერირებულ web traffic-ს გაუშვებს პირდაპირ აი ამ რაუტერისკენ, რომელიც იქნება ჩვენი web სერვერი, ესე რომ ვთქვათ. ამისთვის ჯერ აქ დავკოკოთ web სერვერი. მეტი ამას არაფერი არ უნდა, უბრალოდ შევამოწმოთ, რომ სწორად გადის ინტერნეტში. როგორც ხედავთ, კი ბატონო, ჩვენი როუტერით და ვირტუალური პორტით გადის გარეთ. ახლა დავწეროთ მორიგი რული. IP NAT. static. და ამ შემთხვევაში უნდა ვიცოდეთ ასევე, რომ web service იყენებს TCP მე-80 პორტს, რომელიც რომელსაც HTTP პროტოკოლი იყენებს. ამიტომ გავხსნათ 80 პორტში. TCP 80. IP მისამართი ამ შემთხვევაში იქნება 10 10 10 და 10-იანები. და გარე ინტერფეისი მთიანები და მე უნდა პორტის ნომერი და მე უნდა ინტერფეისი, რომელსაც მოუსმენს ეს რული. და აქ კიდე მთავარი მოღამე იმაშია, რომ გარე ინტერფეისის პორტი ჩვენ შეგვიძლია მიუთითოთ, რაც ჩვენ გვინდა, ოღონდ რა თქმა უნდა 65535 პორტებში უნდა მოვექცეთ. ამ შემთხვევაში მე შემიძლია გავხსნა 8877. ესეც იმუშავებს. შოურანი ვნახოთ. გვაქვს ესე იგი სამი რული, პირველი რომლითაც შიდა ქსელი ინატება გარეთ, მეორე რული რომლითაც RDP გავხსენით გარედან აი ამ XPS-კენ და მესამე რული რომლითაც გარედან გენერირებული web traffic-ი წამოვა აი ამ რაუტერისკენ. შევამოწმოთ ასევე ჯერ ტელნეტით შევამოწმოთ და ჩვენ გავხსენით 8877. ვერ ტელნეტდებით, იმიტომ რომ ერთი ტუაქსტები, ერთი რაღაც გამოგვრჩა. ფა 01 ინტერფეისზე ერთი პატარა კომანდი გვაკლია. კი. ფა 01-ზე გვინდა IP NAT inside. ამის შემდეგ უნდა იმუშაოს. აი როგორც ხედავთ, ინტერნეტით მაინც შეგვიძლია, რომ ბრაუზერით შევამოწმოთ ეს პორტი იყო 8877. როგორც ხედავთ, user parole-ამდე გავდივართ, admin Cisco. და მოვხდით ჩვენს მეგრე წოდებულ DHCP სერვერში. დღეისთვის სულ ეს იყო, რაც მინდოდა მეთქვა. თუ მოგწონთ ვიდეოები, გამოიწერეთ გვერდი და ლაიქეთ ვიდეო, ამით მამოტივირებთ. და დიდება საქართველოს, დიდება უკრაინას, დიდება გმირებს. კარგად.